ამ ჩაბნელებულც არის ქალაქში რომ კომენდანტის აზისტოს რომ ნაცდება კიდე ნაცდება ჩვენს თავისუფლების მოედანზე ნაძვისღი რომ მოსაწერია სოლიდარობით სავსა ქალაქი და სუფიქრობ აი როგორ რა ანუ რა ეწერა სიცოცხლის სიცოცხლისაცა სიყვარული ეს იყო სოლიდარობა რაც დღეს ვნახეთ როგორ ეს პრიორიტეტი არის და დღევანდელ დღეს დაგვიმტკიცეს რომ სოლიდარობის წელიწადი ხო ფორმა დრო ადგილი კოვიდი ზამთარი ნუ ბევრი ეს ის შემაშფოთებელია რომ სრულიად რაღაცა წარმოუდგენელი რაოდენობა პოლიციის ხო ანუ როგორც ერთი კი რამე კრელობა რომ მომხდარიყო ინციდენტი ქალაქში არის კომუნიკაცია კომუნიკაციასაც მინიმალურ რამასაც არ ვთხოვთ არ გცემონ და არ ვიცი დაგვასახიჩრონ და არ დაგვიჭირონ იმისთვის რომ რაღაც ამ ხალხსაც აკარგვინებენ იმ სახეს მე